მოგესალმებით, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობს. COVID-19-ზე ვაქცინაციის პროცესი მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში აქტიურდება. შეერთებული შტატები აცხადებს, რომ 10 აპრილისთვის მათ 238 მილიონამდე ვაქცინის დოზის დისტრიბუცია შეძლეს. თითო დოზით ამერიკაში უკვე აცრილია 118 მილიონამდე ადამიანი. აქედან 60 მილიონზე მეტი სრულად აიცრა. თუმცა ვაშინგტონში შიშობენ, რომ კორონავირუსის მესამე ტალღა გამორიცხული არ არის და ის მაინც გაზრდის ინფიცირების და ჰოსპიტალიზაციის მონაცემებს. ჩინეთის ჯანდაცვის ეროვნული კომისიის 10 აპრილის მონაცემებით კი ქვეყანამ COVID-19-ის ვაქცინის 164 მილიონი დოზის დისტრიბუცია მოახერხა. აქედან ვაქცინაციის ცენტრებს მარტო ბოლო კვირის განმავლობაში 25 მილიონი დოზა მიეწოდა, რაც ვაქცინის მიწოდებაში მკვეთრ აჩქარებაზე მეტყველებს. გასულ კვირაში პეკინმა განაცხადა, რომ ამ წლის ბოლომდე ისინი კორონავირუსის ვაქცინის 3 მილიარდამდე დოზის წარმოებას მოელიან. თუმცა ვაქცინაციის პროცესში ჩინური ვაქცინები არც ისე მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა, რის გამოც ქვეყანაში წარმოებული ვაქცინების ერთმანეთში შერევას განიხილავენ. ევროკავშირი ვაქცინაციის ტემპებით ამერიკას, ჩინეთს, ბრიტანეთს და ისრაელს მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება. კორონავირუსის მესამე ტალღასთან გამკლავების მიზნით ბრიტანეთის მსგავსად რამდენიმე ქვეყანაში ხშირი ტესტირების სტრატეგიას ირჩევენ. Globalurat მთელ მსოფლიოში პანდემიამ 3 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. დადასტურებულად ინფიცირებულთა რიცხვი კი 116 მილიონს აჭარბებს. სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკერმა ჩინეთი გააკრიტიკა პანდემიის დასაწყისში ახალი კორონავირუსის გავრცელებაზე დაგვიანებული რეაქციის გამო. ჩინეთი ამ დრომდე ბლინკენის განცხადებას არ გამოხმაურებია. პეკინს ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპიც აკრიტიკებდა და ხშირად იყენებდა ტერმინს, როგორიცაა ჩინური გრიპი. ბლინკენმა განაცხადა, რომ საჭიროა გამოძიება ვირუსის წარმოშობასთან დაკავშირებით ვუჰანში, რათა ჩვენ სრულიად ვიცოდეთ, რა მოხდა და შეგვეძლოს ამის განმეორების თავიდან აცილება, განაცხადა სახელმწიფო მდივანმა. ბლინკენმა ასევე ისაუბრა იმაზე, რომ საჭიროა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეფორმა და რომ ჩინეთმა ამაში როლი უნდა ითამაშოს. შეერთებულ შტატებში პრეზიდენტ ჯო ბაიდენის განცხადების მიხედვით 19 აპრილიდან ნებისმიერ ზრდასრულ ადამიანს მიუხედავად ასაკისა შეეძლება ვაქცინის მისაღებად რეგისტრაცია. ბლინკენმა აღნიშნა, რომ მთავრობის პირველი პასუხისმგებლობა საკუთარი მოსახლეობის აცრაა, თუმცა თქვა, რომ შეერთებული შტატები ეცდება ვაქცინა უფრო ხელმისაწვდომი გახადოს საშუალო და დაბალი შემოსავლის ქვეყნებისთვის. მინესოტა შტატის ქალაქ მინიაპოლისის გარეუბანში დემონსტრანტების წინააღმდეგ პოლიციამ ცრემლსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. საპროტესტო გამოსვლები მას შემდეგ დაიწყო, რაც ავტომობილის გაჩერებისას პოლიციამ შავკანიან მამაკაც ესროლა. 20 წლის დანტე რაითი მალევე გარდაიცვალა. განვითარებული მოვლენების ფონზე დილის 6:00-ზე ბრუკლინ ცენტრის მერმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ბრუკლინ ცენტრის პოლიციის განცხადებით, სამართალდამცავებმა დანტე რაითის მანქანა შუადღით საგზაო წესების დარღვევის გამო გააჩერეს. მისი ვინაობის გადამოწმების შემდეგ კი აღმოაჩინეს, რომ ის ძებნაშია. განცხადებაში აღნიშნულია, რომ რაითმა დაკავებისას გაქცევა სცადა. ერთ-ერთმა პოლიციელმა საჭესთან მყოფ მამაკაც ესროლა, რის შემდეგაც მან კიდევ რამდენიმე ასეული მეტრი გაიარა და სხვა მანქანას დაეჯახა. რაითთან ერთად მანქანაში თეთრკანიანი ქალი იყო, რომელმაც სიცოცხლისთვის არასაშიში დაზიანებები მიიღო. ბელარუსში ევროპული მედიის ევრონიუსის მაუწყებლობა შეაჩერეს. ეს ლუკაშენკოს მთავრობის კიდევ ერთი ნაბიჯია ქვეყანაში თავისუფალ მედიასთან საბრძოლველად. აგვისტოს საპროტესტო აქციების შემდეგ ქვეყანაში თავისუფალი მედიის წარმომადგენლები მუდმივი ზეწოლის ქვეშ არიან. ბელარუსში სიტუაცია 2020 წლის 8 აგვისტოს არჩევნების შემდეგ დაიძაბა. მოსახლეობა დღემდე ითხოვს ლუკაშენკოს გადადგომას და ახალი არჩევნების ჩატარებას. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობდა. შემოგერთით ჩვენს Facebook-ის და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზე. ასევე ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს www.amerikishmat.com. მადლობა, რომ გვიყურებთ. დროებით.